მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ლენორმანი. აი ეს პატარა დასტა. ესეც ლენორმანია. ასე თემაზე. Რა გზას გადიხართ, რა ვარიანტებით? Რა ვარიანტებით თან მოხვედ აქამდე და როგორ შეცვლით თქვენს აი ამ კურსს? ვნახოთ აბა. Darchit videos bolomde, anu vimeoreb ese igi. Ra gza gaiaret, ra variantebi gamoiqenet tken tskhovrebashi. Ramnetat chven vart chveni tskhovrebis rejisorebi. Ra khrikebi, ra variantebi gamoiqenet, ra mogitanat am variantebma. Ra gzas gadihart ekhla da ra gza gelodebat. Nakhot. Nakhot. Nakhot rogor khedavt tken ekhla. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ვა შევხედოთ ერთი. თქვენ ხართ შეყვარებული პიროვნებაზე, რომელიც ცოტა არ იყოს კითხვის ნიშნებს ბადებს ამ ურთიერთობაში, თუმცა თქვენ ხართ მთელი გულით და სულით. Აბა ვნახოთ ეს პიროვნება ეხლა თქვენს მიმართ როგორ არის განწყობილი. Am პიროვნებიდან ელოდეთ რაღაც ახალ შემოთავაზებას, ახალ ამბავს. Ეს ამბავი არის ცხრიანის თასები, ეს არის რაღაც მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებული. Მატერიალურ კეთილდღეობასთან დაკავშირებული და იცით, ამოვიდა კვერთხების ტუზი. Ეს არის რაღაც სურვილის ასრულება. Ამ პიროვნებასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. Ანუ ეხლა როგორ ჩანხართ თქვენ? Აბა ვნახოთ აქაც კიდევ. Gzasan dakavshirebuli problema. Titkos gzidan brundeba es adamiani. Gzidan. Gamaptkhilebeli arkani amovida im pirovnebistvis. Miatdinet khma rom ptkhilat iqos, ptkhilat moimokmedos. Gzastan dakavshirebit ragatsa problema. Da abamnakhot shekhvedra. Shekhvedra. Შეხვედრა საღამოს გზაზე, შეხვედრაც ჩანს. Კარგით, მოდით ნახოთ აბა შეხედოთ ერთი წარსულში როგორ ხედავთ. Წარსულში რა გზა გაიარეთ? აბა შეხედოთ. Წარსულში რა გზა გაიარეთ? Როგორი იყო ეს გზა? Რა ვარიანტებით მოხვედით აქამდე? Რაღაც სურვილი მაქვს, რომ ვადიმ ზელანდის ტარო გავშალო. რახან ვარიანტებთან დაკავშირებით ვსაუბრობ, მინდა რომ ვადიმ ზელანდის ტაროს მივმართო. Ai ese gamoiqureba es taro varianta sivrtse ძალიან განსხვავებულია, ძალიან და ძალიან ჭკვიანი, ძალიან ბრძნული, ძალიან მაგიური ტაროა. Საერთოდ ამ ტაროს არ ვშლი ხოლმე საჯაროდ და არც პერსონალურად. Უფრო ჩემთვის, როგორც ჩემი მეგობარი, აი ისე მყავს, ისე მაქვს აი ეს ტარო, როგორც გასულიერებული. Რჩევებს ვეკითხები ხოლმე. Აბა ვნახოთ ერთი რა გზა გაიარეთ აქამდე. Რა იყო ეს გზა? Რა გზა გაიარეთ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. თქვენი პიროვნება გამოჩნდა. Თქვენ, რომელიც საკმაოდ ამბიციური ხართ სხვადასხვაგვარად, როგორ იცით, აი ის რომ არის ისე, მეც მინდა რომ ვიყო ისე. Გიყვართ შედარება, გიყვართ მიბაძვა, გიყვართ გასწრება, ნუ რაღაცა საკითხებთან დაკავშირებით, თქვენზე უკეთესი თუ არის ვინმე, თქვენც უნდა იყოთ მასზე უკეთესი, ნუ რაღაც აი ესეთი. Აქ ჩანს წარსულში თქვენი პარტნიორული ურთიერთობა, თქვენზე შეყვარებული ადამიანი, რომელიც გაფანატებდათ, მაგრამ თქვენ რაღაც გაუშვით ეს პერსპექტივა ხელიდან ეს შანსი, რატომ არ ვიცი, შეიძლება რაღაც არ მოგეწონათ. ეს პიროვნება, რომელიც ჩანს რაღაცაზე დამოკიდებული და ამ თქვენ სიყვარულთან დაკავშირებით, კიდევ უფრო მეტად დამოკიდებული გახდა ამ რაღაც მოსაწევზე თუ სასმელზე. Man მოახდინა ასე ვთქვათ გაიდეალიზება თქვენი. Გაიდეალებდათ ასე ვთქვათ. Თქვენ იყავით მისი იდეალი, აი ესე ვთქვათ. Გაქვთ, ჰქონდათ თქვენ წარმატება
იყავით აი ამ წარმატებულ ტალღაზე, რაღაც ერთი პერიოდი. ეხლა გაიარა ამ ტალღამ, დაბა ვნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტალღას როგორ ხედავს. Ახლა აქ ესეთი სიტუაცია, ნახეთ, რაღაცა გამოჩნდა ესეთი ნეგატიური ენერგიები, რომლებიც თქვენ გიშლით ხელს. Რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივიც არის, წარმატებულ ადამიანებს ნეგატიური ენერგიები ყავთ ჩასაფრებული და ყოველთვის ეცდებიან, რომ შეუშალონ ხელი. Акац თქვენ, ესე იგი, თქვენს ანარექს რო უყურებთ, აი პირდაპირ მნიშვნელობით რომ გავშიფრო ახლა ეს არკანი, ნახეთ. Ადამიანი რომელიც უყურება სარკეში, ხო? Საკუთარი თავის არ ხართ თქვენ ყმაყოფილი. Და თქვენ ძალიან ზედაპირულად უყურებთ ამას. Თუ სიღრმეებში ჩაუღრმავდებით, სულაც არ არის ისეთი საგანგაშო თქვენი მდგომარეობა. Მე არ ვსაუბრობ გარეგნობაზე, სიტუაციაზე ვსაუბრობ. Შეხედეთ ლაითად ყველაფერს, შეხედეთ მსუბუქად ყველაფერს. Რამდენადაც თუ მსუბუქად შეხედავთ, უფრო ადვილად მოაგვარებთ საკითხს. Თუ დაამძიმებთ, ასევე დამძიმებულად მოგიწევთ აი ამ საკითხის მოგვარება და მოწესრიგება. Ამიტომ მსუბუქად, ლაითად შეხედეთ. აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი. Აი, ნახეთ. თქვენ ჩახართ აი ასეთნაირად. მიუშვებთ ნებაზე სიტუაციას, უფრო მეც მიიღებთ სიკეთეს. Თუ დაუწყებთ ჭიდაობას კონკრეტულ სიტუაციას და მცდელობა თუ გექნებათ ძალიან ისეთი როგორ გითხრათ, ჩაჯინებული, რომ ჩააცივდეთ აი ასეთნაირად, რომ ჩააცივდეთ, აუცილებლად უნდა მოხდეს ეს სიტუაცია, აუცილებლად უნდა მოხდეს ეს ამბავი თქვენს, უფრო არ მოხდება, უფრო არ მოხდება. მოეშვით, მიყევით დინებას და დამიჯერეთ უფრო დაალაგდება სიტუაცია. გაწონა სწორდით, ნახეთ, წარმატება ჩანს თქვენი, კარიერული, მატერიალური წარმატება. მოეშვით, მოდუნდით, მიყევით დინებას, ნუ დაიძაბებით. Ნუ დაწყევთ თქვენს გაჩენის დღეს, ასე ვთქვათ, ზოგმა იცის ხოლმე ჩემი დაბადების დღე, რა ვთქვი და ესე და არასოდეს თქვენი დაბადების დღე არ დაწყევლოთ. არასოდეს არ შეაგინოთ, არასოდეს პირიქით. პირიქით შეიყვარეთ ის დღე, შეიყვარეთ თქვენი მფარველი ანგელოზები, შეიყვარეთ თქვენი ზეციური მასწავლებლები, რომლებიც გაძლევენ უნარებს, გონებას, ჭკუას, რომ გაიტანოთ თავი აი ამ ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა აქ გაიდეალიზება რო ჩანს ადამიანის კვენზე ვიღაცაა შეყარებული სასწაულად. კი ბატონო, გაღმერთებთ ეს ადამიანი. გაღმერთებთ ეს ადამიანი და იცით რა არის? არ არის საჭირო არავისი გაღმერთება, რამდენადაც მას მიაქვს თქვენგან ენერგიები. სამყაროს უყარს გაწონასწორებულობა, ზომიერება ყველაფერში. Და აგრეთვე თქვენ არ უნდა მოიქცეთ ისე, როგორც მაგალითად ეს წესად არის მიღებული. ეს არის ტრადიცია მაგალითად, ზოგი მიყვება ამ ტრადიციებს. გავრცელებული აზრები, როგორც საზოგადოებაშია მაგალითად მიღებული, არასოდეს არ მიყვეთ ამ საზოგადოებაში გავრცელებულ რაღაც სტერეოტიპებს. თქვენ უნდა დაამსხვროთ ეს სტერეოტიპი და მოიქეცით ისე, როგორც თქვენ სულს გაეხარდება. უფრო მიაღწევთ მეც. აი აქ ჩანს ესეთი შინაგანი განზრახვის თემა წამოიჭრა ამ შემთხვევაში. თუ გინდათ რამის მიღწევა, ვიზუალიზაციის ტექნიკა უნდა ჩართოთ. ვიზუალიზაციაზე არაერთხელ მითქვამს თქვენთვის, როგორ ხდება ეს. უნდა წარმოიდგინოთ, რომ თქვენს შეყვარებულს თუ თქვენს პარტნიორს, ან საქმესთან თუ არის დაკავშირებული სამსახური და ასე შემდეგ, რომ ეს ადამიანები უბრალოდ თქვენს მიმართ არიან ძალიან პატივისცემით. თუნდაც აი შეყვარებული მაგალითად ავიღოთ. შეყვარებული, თქვენი შეყვარებული არის თქვენზე მონატრებული. შეიძლება ნაბიჯს არ დგამდეს, მაგრამ თქვენ ენატრებით. თქვენთან უნდა ურთიერთობა, თქვენთან უნდა სიახლოვე. სიგიჟემდე ენატრებით, აი ეს იგრძენით თქვენ, გესმით, როგორ იყურება გზისკენ, როგორ გელოდებათ თქვენ, ეს მუშაობს. ეს ვიზუალიზაციის ტექნიკა მუშაობს ხალხო. უნდა წარმოიდგინოთ ეს ყველაფერი როგორ ელოდება, გზისკენ როგორ იყურება,
როგორ გელოდებათ თქვენ, თქვენს გამოჩენას როგორ ელოდება და ერთი სული აქვს როდის დაგელაპარაკებათ, ერთი სულია როდის განმარტოვდება თქვენთან ერთად და ნუ რაღაც აი ესეთი რაღაცები, რაც გინდათ რომ მოხდეს. ჩართეთ ვიზუალიზაციის ტექნიკა. Ხო, ასევე სამსახურთან დაკავშირებით. Მაგალითად სამსახურს ვერ შოულობთ, ხო? წარმოიდგინეთ ვიზუალიზაციის პრინციპით, ტექნიკით, რომ გირეკავენ და ნუ სასურველი ხმა, თქვენთვის სასურველი ჩანაფიქრი და მიზნით გირეკავთ. მობრძანდით ამ და ამ ადგილზე, თქვენთვის არის ვაკანსია. გესმით? Აი ამ შეგრძნებებით წარმოიდგინეთ ეს ყველაფერი, ეს ვიზუალიზაცია და ეს მუშაობს. Აგრეთვე კიდევ გასწავლით აზრი ფორმა, რომელიც უნდა დანერგოთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Ეს არის ერთგვარი მაგია, რომელიც ყოველ ჩვენთაგანშია, ჩემოკარგებო. Თუ გინდათ რომ რაღაცას მიაღწიოთ, ზედმეტი ნერვიულობის გარეშე და არ გინდათ ეს რაღაცა მჩხიბავები და ჯადომადოების კეთებლები, არ გინდათ რა, ისინი აკეთებენ მხოლოდ ფულს თქვენგან და ეს ყველაფერი არის თქვენში ბუნებრივად. Სამყარო ჩადო ეს ჩვენში ყველაფერი, რომ ჩვენ თვითონ როგორ ვმართოთ სიტუაციას, ჩვენი ინტუიციით, ჩვენი ვიზუალიზაციით, ჩვენი აზრებით. სამსახურთან დაკავშირებით გითხარით. ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც წარმოიდგინეთ თქვენი თავი გაჯანსაღებული, ხნეთ, ენერგიულად და ეს ხშირად ატრიალეთ ეს აზრები თქვენს თვალ წინ. თუ გინდათ ძილის წინ, რომ გაიღვიძებთ მაშინ, ყოველთვის, რომ თქვენ ხართ მხნეთ, ხართ ჯანმრთელი, ხართ ენერგიული და აგრეთვე უთხარით თქვენს თავს, რომ სამყარო გეხმარებათ თქვენ, სამყარო გიგზავნით ენერგიას, სამყარო ასუფთავებს ყოველწუთიერად თქვენს ორგანიზმს, გაძლევთ ენერგიას, გამარაგებთ უნივერსალური ენერგიით, რაც არის ღვთის მადლი. Ხო, აი ამიტომ არის კარგი, რომ სამყაროსთან უნდა იყოთ ახლოს, დაახლოვებული, რომ სამყარო იზრუნოს თქვენზე. თქვენ თუ გეხსომებათ სამყაროს არსებობა და საერთოდ ჩვენ ვართ სამყარო, ხო? ჩვენ ვართ მინი სამყარო და ვართ აი ამ უზარმაზარ სამყაროში. Როგორ შეიძლება, რომ ეს არ იწამოს ადამიანმა, ხახნო? სამყაროს ამ უზენაესი ძალების არსებობის როგორ შეიძლება? Ნუ თუ არ გადაგივლიათ რამე განსაცდელი, დახმარება არ გიგრძნიათ, ნუ თუ ვინმეს ხელით. მაგალითად, აი რაღაცა გაგიჭირდათ ხო და ვიღაცა გამოგიგზავნათ ამ დროს, ვიღაცა მოვიდა თქვენთან, გირჩიათ რაღაც. ეს ყველაფერი სამყაროდან ხდება, სამყაროს ხელით ხდება ეს ყველაფერი, ეს რჩევებიც, ეს დახმარებებიც, ეს ყველაფერი. Სამყარო ჩვენ არასოდეს არ გვიკეტავს ყველა კარს ერთდროულად, რაღაცა გამოსავალს მაინც გვიტოვებს. გამოსავალი ყოველთვის არის. მთავარია ცოცხალი იყოს ადამიანი, აზროვნებდეს და გამოსავალი ყოველთვის არის. Ხო, აქ უნდა მიმართოთ ვიზუალიზაციას, ჩანს აქ. ვიზუალიზაციას და აგრეთვე სტერეოტიპი უნდა დაამსხვრიოთ თქვენ და უნდა იმოქმედოთ ისე, როგორც თქვენი გულის ხმა გეუბნებათ. აი ეს არის ნახტი. Და ვნახოთ აბა ეხლა. როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Თქვენს მომავალს როგორ ხედავს? ვარიანტეს სივრცე, სცენარს როგორ ხედავს და მომავლის ვარიანტებს. ნახოთ. როგორ ხედავს თქვენს ბედის ხაზს? ეს არის საჯარო გაშლა. Მე ხლა არ ვამბობ, რომ ეს ყველაზე რეზონირდება. ამის გარანტიას ვერ გაძლევთ თქვენ, ვინაიდან ეს საჯარო გაშლა. Უფრო ზუსტი პასუხების მიღება თქვენ შეგიძლიათ, როცა პერსონალურად გაშლით, ან თქვენ შეიძენთ ტაროს, ან ჩემთან დარეკავთ, ნუ რა ვიცი, რაღაცა ვარიანტები ხომ უნდა არსებობდეს, ხო? პირადად პერსონალურად ტაროს გაშლის შემთხვევაში მიიღებთ მხოლოდ ინდივიდუალურ პასუხებს. ასეთი საჯარო გაშლები არ არის მაინც და მაინც ზუსტი. თუმცა არიან თითოეულ ადამიანები, რომლებიც აღფრთოვანებულები რჩებიან აი ამ საჯარო გაშლებით და ამბობენ, რომ რეზონირდა. კი ბატონო, ძალიან კარგი. ნახოთ ახლა სცენარი. მომავალი თქვენი სცენარი, ნახოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს? ისევ და ისევ ამოდის. თქვენ მეტი და მეტი გინდათ. კი ბატონო, ეს ძალიან კარგია და მივესალმები მხოლოდ, რომ თქვენ გინდათ განვითარება და გინდათ მეტი. ნახოთ აბა შემდეგ კიდევ. აი აქ ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ძალიან ადვილად ექცევით ენერგეტიკული ქანქარას ზეგავლენის ქვეშ. ემოციური ადამიანი ხართ, მგრძნობიარე ადამიანი ხართ.
თქვენ უნდა მოახდინოთ აი ამ ენერგიების ჩახშობა, ჩაქრობა. Აი მაგალითად ამჩნევთ რომ ვიღაცა ადამიანი თქვენზე ზეგავლენას ახდენს, ან რაღაცა სიტუაცია ახდენს თქვენზე ზეგავლენას, ხო? იმ წუთში უნდა გააცნობიეროთ და უნდა უთხრათ საკუთარ თავს. Მე ვხედავ ჩემ თავს და ვაცნობიერებ რეალობას. Მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რაც ხდება ჩემს ირგვლივ. Აი ეს უნდა გახსოვდეთ. Ვხედავ ჩემ თავს და ვაცნობიერებ ყველაფერს. Და ამ შემთხვევაში თქვენ უკვე აღარ გაგიჭირდებათ გაკონტროლება აი ამ ენერგეტიკული ქანქარების, ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული ქანქარების, რომელსაც ადრე ვეძახდით ჩვენ დემონებს, ენერგო ვამპირებს. ენერგო ვამპირები ყოველწუთიერად შეიძლება შემოვიდნენ ჩვენ ცხოვრებაში, ინფორმაციულა ტელევიზიიდან, რა ვიცი, შეიძლება რაღაცა გავიგოთ ან ქუჩიდან, ან რა ვიცი. ეს ენერგეტიკული ქანქარები, ენერგო ვამპირები, რომლებიც ქაჩავენ ჩვენგან ენერგიას. Შეიძლება ეს მოხდეს მაგალითად საუბრის დროს, სოციალურ ქსელში, მესენჯერში, ვოტსაპში, ვაიბერში, ვიღაცა გაიცანით და ამ დროს მან გაგანერვიულად, მან წაიღო თქვენგან ენერგია. გესმით? ეს ძალიან ქვეცნობიერ დონეზე ხდება, ეს მასკი არ უნდა და. უბრალოდ აი ესე ითხოვს მისი ორგანიზმი, რომ ვიღაცისგან უნდა წარიტაცოს ეს ენერგია. იკვებებიან უბრალოდ ამ ენერგიებით. ესეთი ადამიანები არიან ენერგო ვამპირები. Მათ აქვთ ჯანმრთელობის პრობლემები, მათ აქვთ ემოციური პრობლემები და ასეთნაირად ცდილობენ რომ სხვისგან მიიღონ აი ეს ჯანმრთელი ენერგიები. Მაგრამ რა ხდება, იცით, სამყარო ახლა როგორ მისცემს საშუალებას, რანაირად გამოიყენებს ის ადამიანი ამ თქვენს ენერგიას, ეს კიდე სხვა თემაა. Შეიძლება სულაც ძალიან ცუდად მოხმარდეს ეს თქვენგან ნიტაცებული ენერგია, რომ იცოდეთ ისე. Იმიტომ რომ ასეთი მიტაცებული ძალადობრივი ძალადობრივად მიტაცებული ენერგიები ხშირ შემთხვევაში არადგებათ აი ესეთ ენერგო ვამპირებს. ესეც ისეთი გასათვალისწინებელია. Ხო, მოკლედ აი აქ თქვენს მომავალში ჩანს ასეთი რაღაცა, ენერგეტიკული გამღიზიანებელი, ენერგეტიკული ქანქარები ჩანს ვამპირების სახით. თქვენ უნდა მოახდინოთ ამათი გაკონტროლება და უბრალოდ არ უნდა აყვეთ მათ. მათ ანკესი არ უნდა წამოეგოთ. Თქვენ იქნებით ამ შემთხვევაში მხოლოდ გამარჯვებული გამოხვალთ. ვნახოთ კიდევ თქვენი ნამდვილი გამარჯვება, აი რაშიც გინდათ რომ გამარჯვებული გამოყვიდეთ. მიყევით დინებას, შვიდათ წყნარად, ის მიგიყვანთ აი ამ სიმშვიდით, ამ სიწყნარით, სასურველ ადგილას მიგიყვანთ, დამიჯერეთ მე თქვენ სამყაროს უყარხართ თქვენ, მთლიანად აი სამყაროს ენერგიებში იმყოფებით, მოეშვით. გაწონასწორდით, ჰარმონიზირდით თქვენ საკუთარ თავთან, ემოციები დაამშვიდეთ, ნუდუხართ, ხო? თქვენი მიზანი დაისახეთ და აი ასე მიყევით დინებას. სამყარო თვითონ იცის ძალიან კარგად, მიგიყვანოთ თუ არ მიგიყვანოთ ამ თქვენ ჩანაფიქრამდე. თუ არ მიგიყვანთ თქვენ ჩანაფიქრამდე, ესე იგი ესეა საჭირო. ესე იგი თქვენ უფრო უარეს რაღაც განსაცდელს გარიდებთ სამყარო. აი ესე უნდა მიუდგეთ ამ საკითხს. Თუ თქვათ რაღაც არ მოხდება, ხო? საკუთარ თავს უნდა უთხრათ. ცუდია რომ არ მოხდა, მაგრამ იქნებ კარგიც არის რომ არ მოხდა. გესმით? ამ სიტყვებს რომ მიტყვით, იგრძნობთ უზარმაზარ ძალას. იგრძნობთ რომ თქვენ ხართ დაცული. აი ესეთნაირად. მოდით ვნახოთ ახლა თქვენი ბედიღბალი. თქვენი ბედიღბალი როგორი ჩანს აბა მომავალში? მომავალში თქვენი ბედიღბალი, ბედიღბალი. თქვენ შეგეძლებათ თქვენი ბედის მართვა, რაღაცა სიბრძნეებს ღებულობთ ამდენი განსაცდელის ფონზე, რაღაცა სიბრძნეს მიიღებთ, განვითარდებით და თქვენთვის უკვე აღარაფერი აღარ იქნება ისეთი რაც გაგაკვირვებთ. ძალიან გამოცდილი ადამიანი იქნებით თქვენ მომავალში, დამშვიდებული, გაწონასწორებული და შეიძლება ითქვას რომ გამარჯვებული, ციცით ამ ცხოვრებაში თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული საკუთარ თავზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს გრძნობებზე. გამარჯვებული ადამიანი ჩანხართ თქვენ აქ. აი ესეთი მომავალი ჩანს, მშვიდობიანი, საკუთარ ნებებზე გამარჯვებული ადამიანი და აგრეთვე უფრო და უფრო რო გეცოდინება თქვენი ცხოვრების მართვა. ესე იგი, ესეთ დასკვნას ვაკეთებთ რომ თქვენ საუკეთესო რეჟისორი გამოხვალთ. Მაგრამ იცით რის საფუძველზე? უამრავი განსაცდელი საფუძველზე, უამრავი განსაცდელი საფუძველზე. და ალბათ ეს ბუნებრივიც არის, კარგი რეჟისორი სხვანაირად ვერ დადგება ადამიანი თავისი ცხოვრების.
კარგი რეჟისორი თუ რაღაცა სიმწარეები არ ნახა. Მოკლედ, ასეთი სიტუაცია და ახლა ესეთ რაღაცას გავაკეთებ, ესე კარგად ავჩეხავ და ამოვიღებ ერთ არკანს. Ერთ არკანს ლატარიის პრინციპით ამოვიღებ და რა არკანიც იქნება, ისეთი მომავალი გექნებათ და ისე იგრძნობთ თავს თქვენ. Ეს არის ძალიან სარისკო. Ეს არის შეიძლება ითქვას ერთგვარი აი თამაში ტაროსთან. Შეიძლება მევნახო? ჯერ მევნახავ ხო? ჯერ მევნახავ. Აი ესე დანარჩენს გადავდებ და ვნახავ. Ხო. Აი აქ ჩანს სიტუაცია. Ადამიანების უმრავლესობა, რომლებიც აი ასეთ მდგომარეობაში არიან. ეჭიდებიან იმას, რაც წარმოადგენს მათთვის ტვირთს. რაც არ არის მათი, ისეთ სიტუაციაში შედიან. უყვარდებათ ისეთი პიროვნება, ვინც არ უნდა შეუყვარდეთ. აკეთებენ იმას, რაც არ უყვართ და აი სიტუაცია წარმოიქმნება მათთვის უმძიმეს ტვირთად. ხო? აი ეს გაითვალისწინეთ. აკეთეთ ყოველთვის ის, რაც თქვენთვის არის უფრო მისაღები, შემოკარგებო, სადაც არის თქვენი ადგილი. Აი იქ უნდა იყოთ, სადაც არ არის თქვენი ადგილი, რაც გეწინააღმდეგებათ, ხო? Აი რაც გეწინააღმდეგებათ, ის უნდა ჩათვალოთ, რომ არ არის თქვენი. Რასაც ეჭიდავებით, არ არის ის თქვენი. როცა ცხოვრება არის ძალიან მიდის რა, აი ესე როგორ გითხრათ, მალამოსავით, აი ეს არის თქვენი სწორი გზა. Როცა ადამიანი ღვთის რწმენით ცხოვრობს, მას უადვილდება ცხოვრება. იცხოვრეთ ღვთის რწმენაში და იყავით ღვთის რწმენაში. გაგიადვილდებათ უფრო ცხოვრება. აი ეს არის რწმენა. უფრო გაიადვილეთ ცხოვრება და იყავით ღვთის რწმენაში. აი ასე. Minda gisurot jamtheloba da bednierebat chemokargebo gamokhate tkveni madlieroba videos kvemo da laiket visats mogezonat es chemi saubari tu gindat lakhlaki taros gashla informatsiebi da ase shemdeg me ki davighali da tkveni ar vitsi chemokargebo me magatat didi madloba rom misminet tavidan bolomde ughrmesi madloba rom miquret misminet da iqavit chemtan ertat gamokhate tkveni madloba მადლიერება ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. აგრეთვე ვისაც მოგესურვებათ, რა ვიცი, პერსონალურად აროს გაშლა ჩემთან, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ იმეჯით, დავთქვათ რომ საათ და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს ინდივიდუალურად იმ შეკითხვებზე. Იმ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, რაც გაინტერესებთ და შეიარაღებულით და დამშვიდებულით გეცოდინებათ, ესა თუ სიტუაცია მოხდება თუ არა. თუ არ მოხდება, დაიწყებთ ბრძოლას, რომ მოხდეს. ხო? და თუ გეცოდინებათ, რომ მოხდება, იქნებით მშვიდად. აი ასე. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ როცა ადამიანს სჭირდება ბრძოლა, ის უკვე არ არის თქვენი. უნდა მოდიოდეს ეგრევე. აი მაშინ არის თქვენი სიტუაცია. ღვთის რწმენაში იყავით და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი უფრო გაგიადვილდებათ და არ იქნებით ტანჯვაში. იყავით სიყვარულში, ღმერთი თვითონ სიყვარულია. აი ამის თქმა მინდოდა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.